ნავთობ დოლარის ეპოქის დასასრული. ამ თუთასვე ASHS-ში განგაშტეხენ, რადგან დონალდ ტრამპის ომი ირანის წინააღმდეგ შეიძლება ASHS-ის ეკონომიკისთვის გრძელვადიან კატასტროფად იქცეს. ანუ დოლარმა როგორც მსოფლიო ვალუტამ შეიძლება სერიოზულად დაკარგოს პოზიციები. საქმე იმაშია, რომ თავად ტერმინი ნავთობ დოლარი სწორედ ახლო აღმოსავლეთში გაჩნდა 1970-იან წლებში, როცა ASHS-სა და სპარსეთის ყურის მონარქიებს შორის შეთეთახმება შედგა, რომ მათი ნავთობი მხოლოდ ამერიკულ დოლარებში გაეკიდებოდა. ეს ტერმინი მიუთითებს იმაზე, რომ ნავთობის ვაჭრობა მსოფლიო ბაზარზე დოლარებში ხდება. მილიარდობით და მილიარდობით დოლარი იხარჯება ყოველდღიურად მთელ მსოფლიოში. მაგრამ ირანთან ომის შედეგებმა შეიძლება ძალიან შეცვალოს სიტუაცია და ეს დაასუსტებს ამერიკულ დოლარს. ამიტომ მოდი გავარკვიოთ ეს საკითხი. იმისთვის რომ არ ვიყოთ როგორც რუსები, რომლებიც ასეთ განცხადებებს აკეთებენ, საერთოდ ვერ ხვდებიან რას ნიშნავს მათი სიტყვები ამერიკული დოლარის სავარაუდო ვარნის შესახებ. მაგრამ აქ ნამდვილად არის საკითხები, რომლებიც უნდა განვიხილოთ. მე მქვია ალექსეი პეჩი. მოდით ერთხად განვიხილოთ ეს თემა, მაგრამ სანამ ამ გამოშვებას დავიწყებთ, გთხოვთ მხარი დაუჭეროთ ამ YouTube არხის მუშაობას. ამის გაკეთება შეგიძლიათ ფინანსურად, დონატის, სპონსორობის ან ფასიანი გამოწერის საშუალებით. ბუნებითა და რეკვიზიტებით აღწერაში ნახავთ ყველა პლატფორმა, სადაც ამის გაკეთება შეგიძლიათ. მადლობელი ვიქნებით თქვენი ნებისმიერი მხარდაჭერისთვის. და ასევე გამოიწერეთ ჩემი Telegram არხი Pechi News-ი. ბმულიც ამ ვიდეოს აღწერაშია. ამგვარი ტერმინის, როგორიცაა ნავთობ დოლარი, ბედი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ენერგეტიკული შოკის ფონზე, რომელიც გამოწვეულია ASHS-ოს ომით ირანის წინააღმდეგ. მაგრამ ჯერ მოდით განსაზღვროთ, როგორ და როდის გაჩნდა ტერმინი ნავთობ დოლარი და რატომ გახდა ის საერთოდ ასეთი მნიშვნელოვანი. ნავთობ დოლარის ცნება უბრალოდ ეკონომიკური ტერმინი არ არის. ეს არის საფუძველი, რომელზეც ბოლო ნახევარი საუკუნეა ამერიკული ფინანსური დომინირება მთელ მსოფლიოში დგას. თუ მოკლედ ვთქვით, ეს არის სისტემა, რომლის მიხედვითაც ნავთობი მსოფლიო ბაზარზე იყიდება მხოლოდ ამერიკულ დოლარად, ხოლო ამ შემოსავლის ზედმეტი ნაწილი ბრუნდება უკან ამერიკის ეკონომიკაში. ეს სქემა ჩამოყალიბდა 1970-იან წლებში. 1971 წლამდე მოქმედებდა ეგრეთ წოდებული ბრეტონ უდის სისტემა. ანუ ამერიკული დოლარი მიბმული იყო ოქროზე, ხოლო ყველა სხვა ვალუტა მიბმული იყო ამერიკულ დოლარზე. ანუ ამერიკულ დოლარს ჰქონდა საფუძველი, ეს იყო ოქროს რეზერვი. მაგრამ ვიეტნამის ომში დიდი ხარჯებისა და ASHS-ში შიდა პროგრამების გამო მიმოქცევაში უფრო მეტი ქაღალდის დოლარი აღმოჩნდა, ვიდრე საცავებში ფიზიკური ოქრო. გახდა აშკარა, რომ ამერიკული დოლარების ნაწილი იმ ოქროთი არ იყო უზრუნველყოფილი. და აი 1971 წელს მაშინდელი ASHS-ის პრეზიდენტი რიჩარდ ნიქსონი უბრალოდ გასაოცარ ნაბიჯს დგამს და აუქმებს ამერიკული დოლარის მიბმას ოქროზე. და მაშინ დოლარი გახდა ფიატური, ანუ მიუბელი. უკვე 2 წელიწადში ახლო აღმოსავლეთი შეძრა განკითხვის დღის ომმა ისრაელსა და არაბულ ქვეყნებს შორის. ASHS-ის მხრიდან ისრაელის მხარდაჭერის პასუხად ოპეკის კარტელის ქვეყნებმა ნავთობის მიწოდებაზე ემბარგო დააწესეს. შესაბამისად, ნავთობის ფასები კოსმოსში ავარდა და ამერიკის ეკონომიკისთვის ეს ძალიან საშიში იყო. ვაშინგტონს სჭირდებოდა როგორმე გადაერჩინა თავისი დოლარი და უზრუნველყო ენერგიის მიწოდების სტაბილურობა. ამიტომ 1974 წელს ASHS-ის სახელმწიფო მდივანი ჰენრი კისინჯერი და ფინანსთა მინისტრი უილიამ საიმონი გაემგზავრნენ საუდის არაბეთში. მაშინ ASHS-მა ჩაუყარა საფუძველი სუპერმომგებიან სისტემას. საუდის არაბეთი, როგორც ოპეკის კარტელის ლიდერი, ვალდებულებას იღებს გააყიდოს თავისი ნავთობი მხოლოდ ამერიკულ დოლარებში. ხოლო ASHS უზრუნველყოფს სრულ სამხედრო დაცვას, თანამედროვე იარაღის მიწოდებას და მმართველი დინასტიის შენარჩუნებას. ანუ ფაქტობრივად, სწორედ ამ დინასტიის დაცვას. უკვე 1 წლის შემდეგ, ანუ 1975 წლისთვის, საუდის არაბეთს მიხვდნენ დანარჩენი ოპეკის ქვეყნები. რა მოხდა საბოლოოდ? ამ სისტემამ შექმნა ხელოვნური, მაგრამ უზარმაზარი მოთხოვნა ამერიკულ დოლარზე მთელ მსოფლიოში. 1974 წლის შემდეგ ნებისმიერ ქვეყანას, გერმანიას, იაპონიას, ჩინეთს, მნიშვნელობა არ აქვს, საერთოდ ნებისმიერ ქვეყანას მსოფლიოში. ნავთობის შესაძენად ჯერ უნდა ეყიდათ ამერიკული დოლარები, რომლითაც შემდეგ იყიდიდნენ იმ ნავთობს. იმიტომ რომ ყველა ქვეყანა სხვა ვალუტაში ნავთობს უბრალოდ არ გაგიყიდიან. და თუ ასეა, ASHS-ს მიეცა შესაძლებლობა უზარმაზარი რაოდენობით დაებეჭდა თავისი ვალუტა ჰიპერინფლაციის რისკის გარეშე. რატომ? იმიტომ რომ მას
მთლიანად შთანთქავდა მსოფლიო ბაზარი. ასე იყო დღემდე. ნავთობის ბაზარი ქმნის მუდმივ, სტაბილურ, გლობალურ მოთხოვნას ამერიკულ დოლარს. შესაბამისად, დოლარი საკმაოდ დომინანტურ პოზიციას იკავებს, მაგრამ ეხლა არსებობს რამდენიმე რისკი. ამჟამად ირანი ყიდის ნავთობს არა ამერიკულ ვალუტაში, არამედ ჩინურ ვალუტაში, იუანებში. და თუ სანქციები მოიხსნება, ის შეიძლება დაიწყოს კიდევ უფრო მეტი ნავთობის გაყიდვა, რომლის ფასებიც დოლარში მითითებული არ იქნება. ანუ პირველად ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში იქნება სიტუაცია, როდესაც ნავთობის შესაძენად აუცილებელი აღარ არის ამერიკული დოლარის შეძენა. და დღემდე ყოველთვის ასე იყო. გარდა ამისა, ირანი ასევე ცდილობს ჰორმუზის სრუტეში გავლაზე გადასახადის დაწესებას. და გავრცელებულია ხმები, რომ ტანკერებისა და სხვა გემების გავლაზე გადასახადი იუანებში ან კრიპტოვალუტაში იქნება დაწესებული. ხოლო გადასახადის შემოვება, რომელიც დოლარში არ იქნებოდა განსაზღვრული, ნავთობდოლარის სისტემისთვის საფრთხეს წარმოადგენდა. თუ გემის გავლაზე გადახდას კრიპტოვალუტაში გთავაზობენ, მაშინ შეიძლება ხიბს, რომ ნავთობის ნაწილიც კრიპტოვალუტაში გაეკიდოს, რათა გაცვლებზე ხარჯი არ დაეხარჯოს. და ეს ყველაფერი დონალდ ტრამპის მიერ გაჩაღებული ომის შედეგებია. მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რომ ეკონომისტები ამაზე უკვე დიდი ხანია აფრთხილებდნენ. თუმცა ამ ეტაპზე დოლარი მაინც დომინირებს ნავთობის ბაზარზე და ეკონომიკაში. არავინ ამბობს, რომ ყველაფერი ერთბაშად შეიცვლება. მე გიხობთ ამ სიტუაციას, რომელიც შეიძლება მოხდეს. მეორე მხრივ, ირანმა შეიძლება სხვაგვარად მოიქცეს და შესაძლებელია ირანი ახლა ცდილობსაც კი დააწესოს გადასახადი ტანკერების ჰორმუზის სრუტეში გავლაზე, უბრალოდ იმისთვის, რომ მეტი დოლარი მიიღოს. რეალურად ნაღდი დოლარები. რადგან სხვაგვარად მას ამ ვალუტაზე წვდომა არ აქვს. როგორც არ უნდა იყოს, ეს მაინც გარდამტეხი მომენტია ფაქს დოლარისთვის, ან სწორედ იმ ნავთობ დოლარისთვის. ისაც ახლა ხდება ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. ეს ნამდვილად შეიძლება გამოიწვიოს მსოფლიო ეკონომიკის მასშტაბური ცვლილებები. ამ დროს რას აკეთებს დონალდ ტრამპი? ტრამპი ნერვიულობს. აშშ-ის პრეზიდენტმა თეირანს მკაცრი გაფრთხილება მისცა. ამის მიზეზი გახდა ცნობები იმის შესახებ, რომ ირანმა დაიწყო ტანკერებისთვის ჰორმუზის სრუტის გავლაზე გადასახადის დაწესება. ტრამპმა განაცხადა ციტატა: ასებობს ცნობები, რომ ირანი ჰორმუზის სრუტეში გამოვალ ტანკერებს გადასახადს აკისრებს. უკეთესი იქნებოდა, ეს ასე არ ყოფილიყო. და თუ ასეა, უმჯობესია ეხლავე შეწყვიტონეს. ამიტომ, როცა დონალდ ტრამპის ან მისი მხარდამჭერებისგან ისმენთ, თითქოს აშშ-ს საერთოდ არ აინტერესებს ჰორმუზის სრუტის გახსნა და რომ ისინი საერთოდ არაფერს კარგავენ მისი დახურვით. რომ ევროპელებმა ყველა სამხედრო გემი უნდა გაგზავნონ, რადგან სწორედ მათ სჭირდებათ ჰორმუზის სრუტის გამბლოკვა. ხოლო ტრამპს შეუძლია უბრალოდ წავიდეს და საერთოდ არაფერი გააკეთოს, რადგან ამერიკისთვის ჰორმუზის სრუტის გახსნა მნიშვნელოვანი არ არის. მოკლედ, როცა ამას ყველაფერს ისმენთ, დაიმახსოვრეთ. ეს თავხედური ტყუილია. გათვლილია იმაზე, რომ თქვენ უბრალოდ არ იცით, როგორ იყო აშენებული ეს ნავთობდოლარის სისტემა. აქ წერტილებს დავაკელებ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწევეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი, დააჭერეთ ზარს და არ დაგავიწყდეთ ლაიკის დაჭერა. თუ გსურთ ამ YouTube არხის მუშაობის მხარდაჭერა, ამას ფინანსურადაც შეძლებთ. ნებისმიერი დონატის, ფასიანი გამოწერის ან სპონსორობის საშუალებით YouTube-ზე. ყველა ბმული და რეკვიზიტი, თუ როგორ გააკეთოთ ეს, მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. იქ წერია ალექსეი პიჩის არხის მხარდაჭერა. აირჩიეთ თქვენთვის მოსახერხებელი ფორმატი. მადლობელი ვიქნები თქვენ ნებისმიერი მხარდაჭერისთვის. ამით ყველაფერი დასრულდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას მშვიდობით.